ქვეყანის ამის მეფისა ბრძანებასაც ზვირას ეცესა მეუფესა მიემთხვი ბასილი, რომლისა მიერ მოხარულმან მოგიხსენენ ჩვენ პატივისმცემი უმშენი, მღვდელმოწამეო, ამინ. დღეს ახალი სტილით, 9 მაისს, წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე ბასილის, ამასიელ ეპისკოპოსს, მართალ გლაფირა ქალწულს, წმინდა სტეფანეს, პერმელ ეპისკოპოსს, და ღირს იოანე დევიჩენელის, ამასიელი ეპისკოპოსი წმინდა ბასილი. მეოთხე საუკუნის დასაწყისში ლიკინიუსის მართველობის ხანაში ცხოვრობდა პონტოს ამასიაში. წარმართოგან დევნილ ქრისტიანებს ბასილი მფარველობდა და ეხმარებოდა. ლიკინიუს ვნება აღეძრა თავისი მეუღლის კონსტანციას მსახურის გლაფირას მიმართ. ქალწულმა ეს რომ შეიტყო, დედოფალს სთხოვა დახმარება, რომელმაც მამაკაცის ტანსაცმელში შემოსაყმაწვილი ქალი ფული მისცა და ქალაქიდან გააბარა. გლაფირა ამასიაში ბასილი ეპისკოპოსმა შეიფარა. ქალწულმა დედოფლისგან მიღებული ფული ქალაქის ეკლესიის მშენებლობას შესწირა. კონსტანციას კი წერილი გაუგზავნა და კვლავ დახმარება სთხოვა. დედოფალმა ფული კიდევ გაუგზავნა თავის მსახურს. თხოვნის ბარათი იმპერატორს ჩაუვარდა ხელში. განრისხებულმა ლიკინიუსმა ეპისკოპოსისა და ქალწულის მასთან გაგზავნა მოითხოვა. სანამ ბრძანება ამასიაში ჩავიდოდა, მართალი გლაფირა მოულოდნელად გარდაიცვალა. ბასილიკის საპყრობილეში ჩააგდებინა წარმართმა მმართველმა. სამსჯავროზე წმინდა მღვდელმთავარმა უარი განაცხადა იმპერატორის წინადადებაზე ქურუმი გამხდარიყო. ამის გამო სიკვდილით დასაჯეს წმინდა ეპისკოპოსი. ბასილიმ იმის მოლოდინით, რომ მარადიულ სიცოცხლეს ეზიარებოდა, სიხარულით მოუდრიკა მახვილს თავი. ჯარისკაცებმა მისი სხეული ზღვაში გადააგდეს. უფლის ერთგულ მსახურს, ქრისტიან ელპიდიფორეს, სამგზის გამო ეცხადა უფლის ანგელოზი და ამცნო, რომ ეპისკოპოსი ბასილი სინოპში ელოდებოდა მორწმუნეებს. ელპიდიფორემ და დიაკვნებმა სინოპს მიაშურეს. იქ კი მეთევზეებს თხოვეს ბადე გადაეგდოთ ზღვაში. შეგრებილმა ხალხმა იხილა, როგორ ამოჰყო ბადეს წმინდა მღვდელმთავრის ნეშტი. მარტვილის თავი სასწაულებრივად შეხორცებოდა სხეულს. წმინდა მოწამის ნეშტი ამასიაში გადაასვენეს და მის მიერ აგებულ ტაძარში დაასაფლავეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.